მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო, აი ეს ტარო. ჩვენთვის უკვე ნაცნობია ეს დასტა. Და ეს დასტაც იცევე როგორც წითელი და შავი ბრილიანტების დასტა. ეს დასტაც შეყვარებულთა თემაზე გვაწვდის ინფორმაციას. მოდით ვნახოთ ახლა დღეს ვისაუბრებთ ჩვენ ასე თემაზე. რა უშველის თქვენს ურთიერთობას მოულოდნელი შემოტრიალება? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მოულოდნელ შემოტრიალებას და რა უშველის საერთოდ თქვენს ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან. ვნახოთ. კარგად ავჩეხოთ დასტა თქვენს თვალწინ. Და დავიწყოთ. პირველი. Taro gaishleba skemis mikhetvit. Pirveli shekitva ikneba. Misi ekhlandeli gantsqoba, fikrebi tkvenze. Ra khasiatebis fikrebi aqs. Modit vnakhot pirveli. Misi ekhlandeli gantsqoba. Ai es. Meore. Tkven izidavt mas tkveni fikrebit. Ramdenat aris es realuri. Rogor khedavs amas. Namdvilat izidavt tkven თქვენი ფიქრებით, აბა ვნახოთ და რა ფიქრებია ეს. ეხლა ვიღ უსასმენებს გავიკეთებ. ხომ, ესე ჯობია, აქვე არის მიკროფონი და ეს. ხო, ესე იგი, მეორე შეკითხვა იყო ასეთი. თქვენ იზიდავთ მას თქვენი ფიქრებით. Ეს სხვათაშორის არის რეალური, რომ ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ ჩვენ შეყვარებულებს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ახლობლებს. ეს მოქმედებს იმ შემთხვევაში, როცა ახლო ურთიერთობა გვაქვს ადამიანთან. ნაცნობობა, საუბრები. თუნდაც ერთი საათით ესაუბრობთ თქვენ ადამიანს, თუნდაც 15 წუთით, მთავარია რაღაც ენერგიების გაცვლა-გამოცვლა მოხდეს, ინფორმაციების გაცვლა-გამოცვლა მოხდეს, რომ თქვენ უკვე დაკავშირებული ხართ მას. Pastan, თუნდაც დედამიწის მეორე მხარეს აღმოჩნდეს ეს ადამიანი, თქვენ უკვე შეგიძლიათ მას ფიქრების დონეზე მიაწოდოთ თქვენი აზრი, თქვენი განწყობა. ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული და რაღა გასაკვირია, რომ ჩვენ ერთმანეთის გვესმის ტელეპათიურ დონეზე. ხშირად ჰქონია შემთხვევა, თუ დაკვირვები ხართ, მაგალითად, როცა ვფიქრობთ ადამიანზე და ამ დროს უცბად გადმოურეკია მას. დიახ, მე მაგათად ჰქონია ასეთი შემთხვევა, და თქვენ? Იმიტომ რომ მას მიუვიდა ეს ჩვენი ფიქრი ტელეპათიურ დონეზე, ინფორმაციულ დონეზე. Და აი ამ დროს ხდება ხოლმე ის, რომ მას ვახსენდებით და რეკავენ ჩვენთან და რაღაცნაირად კომუნიკაციას ამყარებენ ჩვენთან. Კარგით. ესე იგი, მეორე შეკითხვა იყო ასეთი. თქვენ იზიდავთ მას თქვენი ფიქრებით. ნახოთ, რამდენად არის ეს? რამდენად იზიდავთ მას თქვენი ფიქრებით? მესამე, რა ურთიერთობა იყო ეს? Და ნახოთ, როცა იყო, როცა ერთად იყავით, რა ურთიერთობა იყო ეს, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მეოთხე, გაგრძელების პერსპექტივა, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მეოთხე. მეხუთე, როგორი ურთიერთობა იქნება იმ შემთხვევაში, როცა გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ნახოთ, ანუ აღდგება. ესე და მეექვსე, ბოლო. როგორ ხედავს? Ai უკვე ჩამოყალიბებულ სახეს ამ ურთიერთობის ბოლოს, ეს იქნება დაოჯახება თუ რა იქნება? Პირველი, მისი ახლანდელი განწყობა ფიქრები თქვენზე. აბა შევხედოთ. მისი ახლანდელი განწყობა თქვენზე. რა საინტერესოა? Რამე კამათი მოგივიდათ, ნახეთ. Ადამიანი, რომელსაც გამოხედვა არ უნდა თქვენკენ, ეხლა ამ ეტაპზე ეს ეჩანს. თუმცა ნახეთ როგორი რაღაცა, ეს არის როგორ იცით, გულისტკენა. ეს არის გულისტკენა, აი ნახეთ ეხლა ასეთ მაგალითს გეტყვით. გულისტკენა იმ შემთხვევაში უფრო არის ძლიერი, როცა ადამიანს აქვს გრძნობები, ხო? Თუ გრძნობები არ არის, მაშინ გულისტკენაც არ არის. ხო ესეა? Ამ ადამიანს აქვს თქვენს მიმართ გრძნობები. მას აქვს გული ნატკენი თქვენზე. მას აი ამ პერიოდში აქვს დიდი წყენა თქვენს მიმართ. შეიძლება თავსაც გარიდედებ. Ну, ამჯობინებს განმარტოვებას, მარტო ყოფნას თქვენგან. ცოტა ხანს ადროვეთ.
მიეცით დრო, ნუ დაე კონტაქტებით, ნუ დაე მესიჯებით, ხო? Modit na hotaba meore, anda akve shevekit hot modit, chavekit hot ai am, shekit hoaze, misi krznoba ma intereseps. Ragan stebi akus, razganit stis, garda imisarom, tsena akus tkenze. Abam na hot. Razganit stis. Uli sigrmeshi akus mas sigvaruli tkens mimart, da krznobebi, ratkma unda. Amashi echvi arts mepareba. Meore. Tkven izidavt mas tkveni pikrebit. Apo vnakhot, randomat ari realuri es. Tkven izidavt, ai shekhedet. Tkven izidavt mas tkveni pikrebit. Diakh, tkven izidavt naudilat mas tkveni pikrebit. Informatsiul doneze. Is grznobs tkvens quratqebas, tkvens grznobt mis grznobebs. Orive tkven khart ertmanetan armuli, energetikuli dzapebit dakavshirebuli. Ai sar zustat grznobebi. Informatsiul doneze, armul doneze. Apo vnakhot tkveni monatrebis sidzliere. Orivesi. Urtiet monatrebis sidzliere. Shemtkhovit khomar chaeria am urtiertobashi mesame piri. Kalbatonis sakhit es sheileba iqos asakovani adamiani an sheileba iqos mamakatsis sheqvarebuli nu es tsalmkhrivi sheqvarebuli ase vtkat misi grznobebi eset sheizleba ro ai aset madamianeba gaaputon urtiertoba tundats tkvens chapikrebul pirovnebas ar kondes grznoba im kalbatonis mimart mas tavisi ფიქრებით შეუძლია რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა. Ფიქრები არის ენერგია. Რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით ჩვენც. Ეს ადამიანი თუ ფიქრებით იმყოფება თქვენს ურთიერთობაში, თქვენს შორის, როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება თქვენი ურთიერთობა? Რა თქმა უნდა დაძაბული, რა თქმა უნდა კონფლიქტური. Რა სიხშირებით აგზავნის ეს ადამიანი თავის ფიქრებს? Am ადამიანს აქვს თავისი გრძნობები, თავისი რაღაცა მისწრაფება, თავისი მიზნები ამ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, პიროვნების მიმართ. Მოდით ნახოთ, რა გამოუვა ამ ქალს, აი ამ ურთიერთობაში, ნახოთ აბა. რა შედეგს მიაღწევს? Ოჰ, ყველაფერს ცდილობს, ტუზის კვერთხები ჩანს, მისი დიდი სურვილი ჩანს, რომ წაგართვათ თქვენ პარტნიორი. Თქვენ რომ დღეს გაქვთ პაუზა და რაღაცა დროებითი დაშორება, აი სწორედ აი ამ ქალის დამსახურება, აი ამისი დამსახურება. Არ არის გამორიცხული, რომ იყენებდეს რაღაცა მაგიას, რაღაც საშუალებებით. Თუმცა მისი ფიქრები იმდენად ძლიერია, რომ ეს უკვე თავისებურად უკვე მაგია არის, ენერგეტიკულ დონეზე იმდენად მოქმედებს. Modit vnakhot mesameze gadavidet. Ra urtiertoba iqo es saertot, rotsa iqavit tken ertat. Ra urtiertoba iqos. Es iqo, minda gitkhrat rom es iqo emotsiuri urtiertoba. Tken zalyan mogtsondat da ekhlats mogtsond es adamiani, es ari karizmatuli pironeba, es ari sharmiani adamiani. Da, vnakhot aba misi grznoba. Tavis-tavshi darzmunebuli adamiani chans itsit, pativmoqvari adamiani, atianis kvertkhebi chans ak. Atianis kvertkhebi, es aris tkveni survili, tkveni aktivoba, tkveni ai mondomeba, rom tken es adamiani isev daibronot da rom qopiliqavit mastan ertat. Ось вот, ещё раз залис хмева гчirdebodat, qovltis rom es adamiani shegenarchunebinat, iqo tu arase. Da, minda gitkhrat rom ra xteba itsit. Sat aris es. Kho. Esegi emotsiuri gargveva chans am pironebastan dakavshirebit. Pironeba, romelis aghmurtsa chota ari qos sustinebis qopis. Is gadaikhara natsilobriv ai am kalbatonis kharis.
აი ამ ქალბატონმა შეძლო გარკვეულწილად ამ პიროვნების დამორჩილება, რაღაც თავის ჭკუაზე წაყვანა. მოდით ნახოთ, შევხედოთ აბა, როგორ ხედავს ამ პიროვნებას ეხლა. ეს არის შვიდიანის კვერთხები. Პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე შვიდად გრძნობს თავს. Კარგით, გადავიდეთ მოდით სხვაგან. Გაგრძელების პერსპექტივა, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ნახეთ, ეს არის დესტრუქციული ურთიერთობა, დესტრუქციული როგორ გითხრათ, აი ენერგიას გართმეთ, აი ამაზე ფიქრი, ამ ურთიერთობაზე ფიქრი. თქვენი ყურებით გზისკენ, თქვენი ყურებით მობილურში, თქვენი ყურებით, ნუ არ ვიცი, სურვილებით, თქვენი ყურებით სულ რაღაცა მომავლისკენ, რომ რაღაცა შეიცვლება, რაღაცა იქნება, რომ გადმოდგავს ნაბიჯებს, რომ თქვენ იქნებით ერთად. მაგრამ აი აქ მეორეში ფაქტია, რომ გამოჩნდა მისი ფიქრებით, თქვენი ფიქრებით, რომ იზიდავთ ერთმანეთს. კარმულად, კარმულ დონეზე. მოდით ნახოთ მეხუთეზე გადავიდეთ. როგორი ურთიერთობა იქნება? არა, მეოთხეზე. 1 2 3 4 მეოთხეზე უნდა ჩავეკითხო ეხლა გაგრძელების პერსპექტივა. ნახოთ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს მონეტების მეფე და თქვენი მოლოდინი. კი ბატონო, შეხვედრა ჩანს. ნახეთ, შეხვედრა ჩანს თქვენი და ამ პიროვნების. საუბარი გექნებათ, საქმიანი საუბარი. თქვენს ურთიერთობაზე, თუ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. რაღაცა გაქვთ თქვენ გასაყოფი. რაღაცა გაქვთ გასაყოფი, ორივე ხართ. თქვენ უფრო მეტი პოზიტივით ხართ, ის ცოტა იყოს დაფიქრებული. ნახეთ, და სევდიანი, გასერიოზულებული. ნახოთ მისი სურვილი, რომ ისევ დაბრუნდეს თქვენს გვერდით. ნახოთ, შევხედოთ მისი სურვილი, რომ დაბრუნდეს თქვენს გვერდით და უნდა გაგახაროთ ეხლა. და ჩანს კიდევაც ეს მისი დაბრუნება და თქვენ ერთად. Თქვენ ერთად, მისი სურვილი ნამდვილად არის, რომ ერთ ჩვენი ერთ დღეს და იცით რა არის, აი ამ ერთ მშვენიერ დღეს თითქოს ელოდება ეს ადამიანი და თითქოს ჯერ არ დამდგარა. მაგრამ ეს დღე აუცილებლად დადგება. თქვენი შეხვედრა ჩანს და გზა. შუადღის გზაზე თქვენი შეხვედრა და თქვენ ერთად ჩანხართ. მოდით ნახოთ ახლა მეხუთეზე. როგორი ურთიერთობა იქნება ეს? როგორ გაგრძელდება? მეხუთე. როგორი ურთიერთობა ექნება ეს? Ну, რა თქმა უნდა, თქვენ ახლა იმედში ატარებთ ცხოვრებას. იმედი, ეს უკვე ძალიან კარგია. იმედი რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ამ დროს თქვენ ამ იმედის ასე ვთქვათ, იმედით გამშვალული თქვენ უგზავნით და უგზავნით ამ ენერგიებს. გესმით? საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგიაც და იქ იმყოფებით თქვენს. ანუ ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, უბრალოდ მექანიზმ გიხსნით, როგორ ხდება ეს. რაზედაც ვფიქრობთ, ვიზედაც ვფიქრობთ, რა სიტუაციაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით ჩვენს. ჩვენი წარმოსახვებით, ჩვენი ვიზუალიზაციით და ჩვენი ენერგიით. ფიქრი არის ენერგია. რაზედაც ვფიქრობთ და ვიზედაც ვფიქრობთ, იქ ვართ ჩვენ. იმის გვერდით ვართ ჩვენ. იმიტომ ესმით ადამიანებს ჩვენი ფიქრები ინტუიციურად, იმიტომ დაგვირეკავენ ხოლმე. იმიტომ მოდიან სანახავად, რომ მათ ვაწვდით ჩვენს ფიქრებს, აი სიგნალებით, გესმით? ასე ამოწყობილი სამყაროში ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან იდუმალი. მოდით ნახოთ აბა, აი აქ ჩანს თქვენი იმედი და თქვენი ფიქრები ამ პიროვნებაზე. ნახოთ, რამდენად მოიზიდავთ თქვენ ამ პიროვნებას. თქვენი სევდა ჩანს და თქვენი ფიქრები ამასთან დაკავშირებით და ჩქარობთ რაღაცას. ჩქარობთ, რომ ეს დღე დადგეს. დროულად დადგეს მისი დაბრუნების მომენტი, დადგეს დროულად. აბა ნახოთ. ადამიანი, რომელიც თქვენ გეფიქრებათ. კი ბატონო, აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ეს. თასების მეფე. კარჩი გულების მეფეა. ადამიანი, რომელიც არ არის იცით გულგრილი თქვენს მიმართ, მაგრამ აი რაღაცა გარემოება შეიქმნა თქვენ შორის. ოი ხო, აი ეს მესამე პიროვნება.
amaze kvonda saubari. Mesame pirvonebam shezlo am tkveni urtiertobis gapucheba. Ragats informatsiul doneze. Da es pirvoneba imdenat sustinebis qobis aghmochta da imdenat enis amqoli aghmochta, rom zalyan advilat tsamoego ai amankesse. Zalyan advilat. Ekho tkven unda iqochaot. Ro tkven unda dazliot ekhla es ai am kalbatonis ai uarqopiti ragats zegavlena. Rați imokneda, ai am pirovneba se. Ai amase. Modite la șefhedot meekuse. Bolo. Rogorhedavs bolos. Ai am urtiertobis. Bolos. Dazgvna. Otrianis monetebi chans nahet. Ai ak sachukari chans. Titkos es adamiani nabijebs gams kvenken. Sachukrit. Tkventvis amshemtkhovashi sachukari ra ikneba. Ubraud gadmodgas nabiji. Ubraut dakirekot. Ubraut gamoichinos quratqeba tkvens mimat. Tkventvis es ikneba sachukari sva araperi. Tskhrianis tasebi, ratkma unda tkven ganstebshi khart marto khart genatrebat es adamiani tskhrianis tasebi. Magram materialurat chans iketebi da chans kidev samartlianobis arkanits chans da es urtiertoba minda gitkhrat rom ar aris advili da martivi urtiertoba namdvilat ar aris tkveni fikrebi nakhet თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა მოდის. თქვენი ფიქრები აი ამ წარსულ ურთიერთობაზე. Და რვიანის მონეტები ჩანს, რვიანის მონეტები რო თქვენ რაღაცნაირად რწმენით ხართ, რწმენით და გულის სიღრმეში დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა აღდგება, რომ ის დაბრუნდება. სათაურიც ასეთია ჩვენი ვიდეოსი და ჩვენი საუბრის თემის. რა უშველის თქვენს ურთიერთობას? Მოულოდნელი შემოტრიალება. Vam nahot, moulotneli shemotriale ba, rogor khedavs am moulotnel shemotriale bas, ai. Ushvelis is, rats arsebobs tkven shoris, es aris didi siqvaruli. Siqvaruli aris magal sikhshirebiani, magal vibratsiebiani energia, romelis aris uzlieresi, samqaroshi. Mis tsinashe aris qvelanairi energia, uzluri. Chatvalet, rom siqvaruli aris sinatle. Sizulul are sibnele. Ho? Sibnele și rom șei paros, ești patara schivi, ho? Patara schivi, isu că sinatlia. Magram sinatle și rom șei paros, ești patara sibnele, isu era pe zveruzavs. Sinatle u proține zlieria. Sinatle da sigvarul, mudita ai asiu tkvat. Sinatle, sigvarul, romeliț arsebobs tkven surtiertobași, da, ai est zlevsk vela im, uarqopit im negativ movlenebs, rats tkven shoris momxdara. Da visas tkventvis tsudi gauketebia, imisatvis rom tkven daeshorebinet. Ai es karti da damartsxets ai amas, am kalbatonis tsurvilebs. Imitor es ari tuzi, tuzis kuli, es ari dama, ubeduri kalia. Ubeduri kali, romelzat tavisi piradi ar gaachnia. Da amsxreuli aks tavisi piradi tskhovreba. Da rotsa negativia, ik aris zalyan iseti dabal sikhshirebiani energia. Khom gesmit, rasats vlaparakob. Dabal sikhshirebiani energetika upirispirdeba magal sikhshirebian energias, siqvarols. Ekhla tsarmoidginet romeli ajobebs, es tu es. Ratkma unda es. Amiton ეს კალბატონი მარცხდება და აი სწორედ აი ეს კარტი იქნება იმისი და არის იმისი ნიშანი რომ ეს ადამიანი მოულოდნელად შემოტრიალდება. აბა ნახოთ მისი შემოტრიალება. ჩანს გზა. Da, arvianis kvertxebi, perspektivashi, martlats rom zalyan strapal, strapat moulodnel, sheliba dghesats moxte, sheliba khval. Ustrapesat, moulodnelat, ai etchvenier dghes rom gaiqvitzebt da sheliba mobilurshi chaiqhetot da misi SMS-i dakhudet. Miqvar khar chemos saqarelo, menatrebi da dghes unda gnakho. Ai es aris upe qvelaperi, kho? Ai aseti informatsia tsamovida chemokargebo. Ra ușuelis tkvens urtiertobas, ușuelis siqvaruli. Ușuelis siqvaruli da es uke sakmarisia. Da moulodneli shemotrialeba. Ai es ari moulodneli shemotrialeba tkvenken.
Ai acest informația și gândul de a scrie nu cei năhotez ori arcani. De ce în visa obret idee și găsesc în ce în visa obret acest tema zera ușoară și cu un sortier tobas. Dar am dinat aris perspectiva misi mulțumiri și mutriale bis. Ai acest nuva cu un videos. Didi mă dobarom igure, didi mă dobarom misminet. Da like-et video, da ați capet. Te ulu tkveni like-i, umnișnulovanesia pirvelkši tkventvis, roca aseti kargi informatsia modis. Čemtvis, rogorc samotivatsio darostvis da daros arxis zarmateba ganvitarebistvis. Rač eheba matvis ats personalurat mogesurvebat daros gašla, shegizliat damirekot, damimesidjot, davtkvat dro saati da tkventvis gavshavot daro tkvensave shegitkvebze tkvenive chartulobit. Tu am informații de cât cartile boli, anu șei arate boli. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și. Și cât le dăm i record, dau cu atru sati, da, este neirat, ceavniș not dro, consultații. Și ca să ne pcem telefonis număr, hutiți hrați hra, hutiș vidiș vidiș, sami otri sami. Vime urat, hutiți hrați hra, hutiș vidiș vidiș, sami otri sami. Minda gisulot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Ღვთისშეწევნა და ღვთისმფარველობა. Მომავალ შეხვედრაზე.